ქართული ოცნება, რატო დაუპირისპირდი? Ქართული ოცნება რა არის? Ცით ეს არ არის ქართული ოცნება, მოდი. Პირდაპირ ვთქვა, იმიტომ რომ ქართული ოცნება, რომელიც 2012 წელს მოდიოდა, აბსოლუტურად სხვა მიზნებით მოდიოდა. Ის იყო, როიტყვიან, იმ ფასეულებების დამპირებელი, რომელიც ყველაზე ძალიან დაგვაახლოვებდა დასავლეთთან. Როგორც ეკონომიკური თვალსაზრისით, ანუ აჩარი ეკონომიკა, მძარცველი, მტარვალი ეკონომიკა უნდა ჩანაცვლებულიყო ევროპული ცივილიზებული ეკონომიკით, რომლის საფუძველი იქნებოდა იაფი კრედიტები, ფულის ხელმისაწვდომობა, სხვადასხვა პროექტების სახელმწიფოს მიერ მხარდაჭერა, პლუს ემიგრანტების დაბრუნება, სამუშაო ადგილების შექმნა. ანუ საერთოდ ზოგადად ხო პოლიტიკა რას ემსახურება ქვეყნის, რომ ადამიანების ცხოვრების დონე უნდა ამაღლდეთ, მათ უნდა შეეძლოთ თავისუფლად გადაადგილება, უნდა ქონდეთ ამის საშუალება, უნდა ქონდეთ შემოსავალი, არ უნდა, რასაც თქვენ წინა სიტყვაში ამბობდით, უნდა ქონდეთ ნორმალური ჯანდაცვის მიღების საშუალება, თანამედროვე ცივილიზებული სამყარო როგორც უზრუნველყოფს თავის მოქალაქეებს, განათლების მიღება საშუალება უნდა ქონდეს ახალგაზრდობას, შესაბამისად ღირსეული სამუშაო პირობები უნდა იყოს და არა ის მონური პირობები, რომელიც დღეს ქვეყანაში არსებობს. ადამიანი დაცული უნდა იყოს კანონით და უნდა არსებობდეს ნორმალური სასამართლო. ყველაფერი ეს 2012 წელს დაპირებებში შედიოდა. სამწუხაროდ ჩვენ ვნახეთ, რომ ამ დაპირებებიდან ყველამ გადაუხვია, აღარაფერი იმ დაპირებებიდან აღარ დარჩა, არც ის ხალხი დარჩა, ვინც ამისთვის იბრძოდა ქართულ ოცნებაში. და ანუ ეხლა მე ვფიქრობ, ამას შეიძლება დავარქვათ კობახიძე ივანიშვილის ოცნება, იმიტომ რომ აი ესეთი სახელმწიფოს მოწყობა მხოლოდ და მხოლოდ კობახიძის და მისი გუნდის ინტერესებში შედის, იმიტომ რომ ესეთი მონური მორჩილება, როგორც მას გააჩნია და აბსოლუტურად ყველაფრის გამკეთებელი არის, ყველაფერზე ხელის მომწერი არის, ოღონდ პატრონს ასიამოვნოს და შემდეგ შესაბამისად იგივე დაქვემდებარება მიიღოს თავისი თანაგუნდელებისგან. ანუ პარტნიორობა, ხალხის ინტერესები, ეს მათთვის აბსოლუტურად მიუღებელია. ქვეყანა რო შედგება საერთოდ ნებისმიერი შეხედულების ადამიანის, იჭეს შენ ხარს თუ არა იმაზე, რომ უნდა იზრუნო, როცა ხელისუფალებს, ეს მათთვის აბსოლუტურად უცხოა. გაყოფილია ჩავთეთრად ძალიან მცირე ჯგუფი, რომელიც ატარებს ივანიშვილის ინტერესებს და მთელი საქართველო, რომელიც მათთვის ყველა არის ერთი დიდი ნაციონალი. აი ეს არის მათი შეხედულება, ჩავთეთრ ფერებში უნდა დაგვანახონ მთელი სამყარო და ჯერჯერობით სამწუხაროდ გამოსდიოდათ, იმიტომ რომ ამაში გარკვეულწილად ხელს უწყობდნენ ჩვენი დასავლელი პარტნიორებიც, იმიტომ რომ 2020 წლის გაყალბებული არჩევნების შემდეგ თქვენ გახსოვთ რა მცდელობა იყო, რომ ერთპარტიული პარლამენტი გამხდარიყო მრავალპარტიული, შევიდნენ სხვადასხვა პარტიები, გააპრავეს ეს მიტაცებული არჩევნები და ეს არის ყველაფერი იმის გამოძახილი, ის რომ შერჩათ ხელისუფლების უზურპაცია და მიტაცება და ამაზე დასავლეთმა თვალი დაუხუჭა. ჩათვალეს, რომ მათ ყველაფერი გაუვიდოდათ, იმიტომ რომ იმ გადაგდების მერე, რაც მათ იკადრეს 2019 წლის ნოემბრის საკონსტიტუციო ცვლილება რომ უნდა განხორციელებულიყო და როგორ ჩააგდეს და როგორ ივაჭრეს, ხო, კარგად გვახსოვს ყველას ეს. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ აი ეს რო შერჩათ, ვერე შარმიშელის დოკუმენტიდან გასვლა შერჩათ, არანაირი პრობლემა, ანუ იმ დოკუმენტით დააბრალეს რომ ნაცმოძრაობა მარმო, ის ნაცმოძრაობასთან ხო არ იყო გაფორმებული ის ხელშეკრულება? ის ხელშეკრულება გაფორმდა ქვეყნის სასიკეთოდ, დასავლეთმა ესე ჩათვალა, რომ ის რეფორმები საჭირო არის რომ განხორციელდეს, იმიტომ რომ ჩვენი ქვეყანა წინ წავიდეს, პროგრესი განიცადოს და ხალხის ცხოვრება გაუმჯობესდეს. სამწუხაროდ ქართული ოცნება, ანუ ის ნაშთი რაც არის დარჩენილი, ყოველთვის ცდილობს ნაციონალური მოძრაობის რეანიმირებას და მასთან ბრძოლას. ანუ ფანტომი მტერი ყავს შექმნილი, რომელსაც ძალიან ეხმარება და შესაბამისად მერე მასთან ბრძოლაში გვიხატავს მთელ პოლიტიკურ ცხოვრებას. აი ეს არის ის რეალობა, რომელიც არის. ამიტომ მე არ მგონია, რომ ამ მდგომარეობაში ჩვენ დიდხანს გავძლოთ. იქიდან გამომდინარე, რომ ან ჩვენ შევინარჩუნებთ სახელმწიფოებრიობას, დამოუკიდებლობას, ან ესეთი მართველობით თუ შევეგუებით, დავკარგავთ აბსოლუტურად ამ მონოპოლას.